გამარჯობა, ეთერშია სამედიცინო გადაცემა იმპულსი. მე დიანა საფაროვა ვარ. დღეს გადაცემაში ნახავთ. რას მოიცავს რევმატოლოგია და როდის უნდა მივმართოთ სპეციალისტს? როცა სახსარი ფორმას იცვლის, რევმატული დაავადებების ძირითადი ჯგუფების ნოზოლოგიები. სამედიცინო სპეციალობა და მეცნიერების დარგი, რომელიც აერთიანებს და სწავლობს 150-ზე მეტ დაავადებას და სინდრომს, მათ შორის ანთებით და არაანთებით ნივთიერებათა ცვლის მოშლით, რბილი ქსოვილების დაზიანებით მიმდინარე პათოლოგიებს. რევმატოლოგიური პრობლემები ერთ-ერთ ყველაზე გავრცელებულ დაავადებათა რიგში დგას. ისინი მულტიფაქტორულია და მათი ძირითადი გამომწვევი მიზეზებია მემკვიდრეობითი განწყობა, თანდაყოლილი განვითარების ანომალიები. რას მოიცავს რევმატოლოგია, ის რაც აუცილებლად უნდა ივიცოდეთ, ამ თემაზე სასაუბროთ რევმატოლოგი ანუკი წეროძე მოვიწვიეთ. გამარჯობა ანუკი. გამარჯობა. დიდი მადლობა რომ ხართ გადაცემის სტუმარი. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ძალიან დიდ თემას და საინტერესო თემას შევეხეთ, ხო? რევმატოლოგიური პრობლემები ყველაზე გავრცელებულ, ესე ვთქვათ, დაავადებათა ჩამონათვალშია, სიაშია, ხო? მოდით ავხსნათ ზოგადად, აი რას მოიცავს კონკრეტულად რევმატოლოგია? რევმატოლოგია ის არის მედიცინის დარგი, რომელიც მოიცავს უშუალოდ კუნთების, მყესების, იოგების, სახსროვანი აპარატის და რა თქმა უნდა შემაერთებელ ქსოვილოვან სისტემურ დაავადებებს. როგორც თქვენ აღნიშნეთ, რევმატიული დაავადებები საკმაოდ ბევრია, 200-მდე თვალია და სტატისტიკური მონაცემებით მსოფლიოში ყოველი მესამე ადამიანი დაავადებულია რევმატიული დაავადებით და რა თქმა უნდა აი ამ დაავადებებისთან მიდგომა თავისი მკურნალობის, დიაგნოსტიკის და ასევე კლინიკური გამოვლენებით რა თქმა უნდა სხვადასხვა. ანუ ძალიან საინტერესოა ზოგადად რა არის რევმატოლოგიური გამომწვევი მიზეზი რა შეიძლება რომ იყოს, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანს სხვადასხვა, ესე ვთქვათ, შეგრძნებები ჰქონდეს და რა სხვა დაავადებაში, ანუ არსებობს თუ არა რომ კონკრეტულად მივხვდეთ, რომ ეს არის რევმატოლოგიური დაავადება და ანუ ხშირ შემთხვევაში გვეშინია ხოლმე ექიმთან ვიზიტის, ხო? მაგრამ ძირითადი ის ერთი მახასიათებელი რა არის, რაც მიუთითებს რევმატოლოგიურ დაავადებას? ანუ როგორც ჩვენ აღნიშნეთ, ძალიან ბევრი 200-მდე დაავადება და ეს დაავადებები სხვადასხვა ჯგუფშია. ყველაზე ხშირად მაინც გვხვდება ოსტეოართროზები, საზოგადოებაში გავრცელებული ეგრეთ წოდებული მარილებს რო ეძახიან და სინამდვილეში მარილები არ არის, უშუალოდ ხრტილში ნივთიერებათა ცვლის დარღვევის ფონზე წარმოქმნილი დაავადება. ზუსტად კადრში ჩანს. და მაგის გარდა აუცილებლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის ანთებითი დაავადებები, არაანთებითი დაავადებები, სისტემური ხასიათის დაავადება, რომელიც მხოლოდ სახსარს არ მოიცავს, სახსრის გარდა შეუძლია სხვადასხვა შინაგანი ორგანოების დაზიანება. რაც შეეხება გამომწვევ მიზეზს, რევმატიული ანთებითი დაავადების შემთხვევაში სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში იდიოპათიური, ანუ უცნობია, მაგრამ ძირითად რისკ ჯგუფს მაინც ქმნის გენეტიკური წინასწარგანწყობა, ასევე არასწორი და არაჯანსაღი ცხოვრების წესი, ვირუსული და ბაქტერიული ინფექციები, ხშირ კვალსტოვებს, ხო ეს ვირუსული და ანუ ვირუსული და ბაქტერიული ინფექციის ფონზე ხშირად ისა თუ ის რევმატიული სისტემური დაავადება, ესე რომ ვთქვათ, იღვიძებს და პროვოცირებას აძლევს აღნიშნულ დაავადებას. ამიტომ მაინც გენეტიკურ წინასწარგანწყობას მთავარ რისკ ჯგუფად მივიჩნევთ ხოლმე. დიახ. ანუ თქვენ ჩამოთვალეთ ჩივილები, ხო? აღნიშნეთ, მაგალითად, ანუ თუ სწორად გისმევთ, ანუ კი ამ შეკითხვას მაგალითად ჩავთვალოთ, რომ მე ვარ თქვენი პაციენტი. აქვს მაგალითად გადატანილი რაიმე ვირუსული დაავადება პაციენტს, რომელმაც გაიარა უბრალოდ უკვალოდ, მაგრამ ორგანიზმში რაღაც დაუტოვა და შემდეგ შეიძლება თუ არა ზუსტად აი ის ვირუსი, რომელიც მაგალითად წელიწადში ერთხელ ან ორჯერ დაემართა, ანუ არ აქვს მნიშვნელობა, ერთხელ იყო, ხო? შეიძლება თუ არა რევმატოლოგიური რაიმე დაზიანება დაუტოვოს ისე რომ მაგალითად ან მთელი ცხოვრება უნდა იმკურნალოს, ანუ სწორად თუ დაგისვით ეს შეკითხვა, უფრო ფორმულირება თქვენ აქტუალური იქნება ეგრეთ წოდებული კორონავირუსი, რასაც ვეძახდით, ძალიან ხშირად მოდის პაციენტები და ყოველდღიურად არის მომართვიანობა, რომ პაციენტები აღნიშნავს, რომ კორონავირუსამდე არანაირი სახსრის ტკივილი არ აღინიშნებოდათ, კორონავირუსის შემდგომ დაუტოვა ამა თუ იმ სახსრის ზოგი იძახის ხანდაზმულ დასაკში უფრო მეტად მსხვილი სახსრები გააღვიძა ესე იძახიან, მაგრამ წესი და რიგით უფრო მეტად როგორც ნებისმიერი ვირუსული და ბაქტერიული ინფექცია, უფრო მეტად სისტემურ დაავადებას აძლევს პროვოცირებას. სისტემური ჩვენ ხშირად გვაქვს ამ
ამ თემაზე ნასაუბრები, ეგრეთ წოდებული ავტოიმუნური დაავადება, როცა საკუთარი უჯრედი ვერ ცნობს მის გვერდით ყოფ არსებულ უჯრედს. როცა ირღვევა იმუნური სისტემა, დარღვეული და დასუსტებული იმუნური სისტემის ფონზე ძალიან ხშირია ესა თუ ის სისტემური დაავადება, როგორც მაგალითად რევმატიულ ხაზს განვიხილავთ. ამიტომაც შეიძლება თავისუფლად იყოს მაპროვოცირებელი და ეგრეთ წოდებული გამშვები მექანიზმი ესა თუ ის ვირუსი ჩვენ დაავადების განვითარების. ანუ კი უფრო ვრცლად მინდა რომ ვისაუბროთ პირველი ჩივილი რა არის ნებისმიერი რევმატოლოგიური დაავადების რაც ანუ თქვენთან მოდის პაციენტი და რა ჩივილები აქვს და შემდეგ უკვე ძალიან საინტერესოა მაგალითად იმის თქმა თქვენ როგორ აწვდით ინფორმაციას ავიღოთ რომელიმე თუნდაც ეხლა რაზეც შემდეგ გადაცემის მეორე ნაწილში უნდა ვისაუბროთ პოდაგრაზე ძალიან საინტერესო თემა არის ეს უშუალოდ ექიმის და პაციენტის კომუნიკაცია მაინტერესებს იმიტომ რომ ნებისმიერი პაციენტი ნებისმიერ ექიმთან როდესაც არის მისული ალბათ ძირფესვიანად უნდა იცოდეს და შეისწავლოს იმიტომ რომ უფრო მარტივი არის ამ დროს ექიმისთვისაც კომუნიკაცია და შემდეგ უფრო მართვა ხო ამ დაავადების მაინტერესებს პირველად დავყოთ ანუ ჩივილები და თქვენ უკვე როგორ საზღვრავთ თუნდაც მკურნალობას ანუ როგორ აწოდებთ ინფორმაციას პაციენტს დაავადების შესახებ ანუ ეს რა უნდა იცოდეს პაციენტმა პირველი ჩივილი მაინც ძირითადად მოდიან ტკივილის სინდრომით პირველი მაინც ეს არის შემდგომ შეშპებული სახსრები მოძრაობის შეზღუდვა რაც შეეხება სიმპტომს პირველი ჩივილი როცა ჩდება ტკივილი ასეთ შემთხვევაში ძალიან იშვიათად დაახლოების მომართვიანობის 100%-დან 1-2% თუ მოდის უკვე თავისი არანამკურნალები. ძალიან ხშირ შემთხვევაში მე არ ვიძახი რომ მაგალითად სხვა სპეციალობის ექიმთან იმკურნალა, უბრალოდ თავისით იმკურნალა. ეგრეთ წოდებული არასტეროიდებით, ანთებისაწინააღმდეგო თერაპიით და ტკივილგამაყუჩებლით და ხშირ შემთხვევაში ესეთი პაციენტის მოსვლის დროს კლინიკური სურათი უკვე დაფარულია. ჩვენ უკვე ვეღარ ხვდებით რომელი ჯგუფის პრეპარატმა რომელი საქმე გააკეთა და როგორც კი უკვე იფარება ხო ეს იფარება კლინიკური სურათი და ექიმისთვის ცოტათი რთულია. რამდენი ხნით ადრე არ უნდა დალიოს მაგალითად მედიკამენტი? მედიკამენტის დალევას არ ვიცახი. იმდენად სისტემატიური ხასიათით სვამენ ეგრეთ წოდებულ გამაყუჩებლებს, იმ გამაყუჩებელში მხოლოდ გამაყუჩებელი ხო არ არის, ანთებისაწინააღმდეგოც არის. და ამიტომაც ძირითადი გამომწვევ მიზეზს რამ გამოიწვია, როგორი სახის ანთება იყო, ეს იყო ძირითადად სახსრის დაზიანებით, იოგოვანი აპარატი თუ კუნთოვანი აპარატი ცოტა გვიჭირს ხოლმე ამის პირველ ეტაპზე. ძირითადად ამიტომაც არის ცნობილი, რომ რევმატიული ართრიტის შემთხვევაში ყველაზე კეთილსაიმედო პროგნოზი არის ის შემთხვევაში პირველი კლინიკური სინდრომის გაჩენიდან პირველი 6 თვის განმავლობაში, როცა პაციენტს აქვს მომართვიანობა და ზუსტად სწორად არის განსაზღვრული, როგორი გზით მიდის ექიმი. რაც შეეხება კომუნიკაციას, როგორც კი მოდის პაციენტი და ტკივილის სინდრომი პირველ ეტაპზე მთავარია ტკივილი მოხსნათ, როგორც კი ტკივილი შეგრძნება მაგდროს, შემდგომ მოდის მეორე კითხვა, როდემდე აგრძელებს კურნალობას? რამდენი ხანი უნდა დავლიო? რამდენი ხანი უნდა დავლიო? ყოველდღიურად უნდა დავლიო? მოდით შენობით გავკადნიერდები და შენობით დაგელაპარაკები. ანუ იმდენად კარგი შეგრძნება ეს ტკივილის მოხსნა, რომ ანუ ხშირ შემთხვევაში ხო არ გვიყვარს სწავლების მიღება, ხო? ანუ ერთი არის ეს მაგალითად 1-2 დღე დავლევთ წამალს და შემდეგ აი დამთავრდა ეს რაც მთავარი პრობლემა იყო მოვიშორეთ, თქვენს გაგვიგეთ ექიმებო, ხო? ანუ არ გვიყვარს ეს სწავლების დალევა, მაგრამ საჭიროა და რატო არის საჭირო? რა თქმა უნდა, ხუმრობით ეს რო არ უნდა დავლიოთ, მაგრამ ვაშავებთ, ხო, რა თქმა უნდა, როდესაც არ ვაგრძელებთ კურნალობას, ტკივილის სინდრომს, ანუ ჩვენ შემთხვევაში, რევმატოლოგის შემთხვევაში, ტკივილის სინდრომი მოიხსნა და ამათ გონიათ, რომ ეს პრობლემა მოგვარდა, მაგრამ თუ დაავადება არის სისტემური, აუცილებლად საჭიროა, ანუ ტკივილის გამაყუჩებელი, ეგრეთ წოდებული სტეროიდული გორმონები გვჭირდება მწვავე ტკივილის მოსახსნელად იმ პერიოდამდე, სანამდე დანიშნული ბაზისური პრეპარატი დაიწყებს თავის მოქმედებას. აღნიშნული ბაზისური პრეპარატი სისტემური დაავადების დროს იწყებს მოქმედებას დაახლოებით დანიშნულიდან 6-8 კვირაში და შემდგომ სრული რემისიის მისაღწევად, ანუ ფანჯრის პერიოდი, როცა პაციენტს კლინიკური სინდრომები არ აქვს, ტკივილი არ აქვს, მაგრამ დაავადება მაინც გრძელდება, ეს შეიძლება 6 თვე და 8 თვეც გაგრძელდეს.
საკმაოდ დიდი დროა, მაგრამ ეს ჩვენ ჯანმრთელობისთვის არის აუცილებელი. და ამიტომაც ძალიან უჭირთ ხოლმე ამასთან შეგუება, ამასთან ერთად ცხოვრება და მეც თვლი საჭიროთ, რომ ასეთ პაციენტებს, ქრონიკული დაავადების პაციენტებს, როგორც კი კაბინეტში შემოდიან, ესეთ შემთხვევაში კაბინეტიდან გასვლის დროს საერთოდ სხვანაირად გადიან, მაგრამ ანუ სხვა აზრთან შეგუება უწევთ. აუცილებელია ჩემი აზრით, არა მე მგონი ნებისმიერი ექიმი დამეთანხმება, არა მარტო პაციენტისთვის, ექიმისთვის ფსიქოლოგის კონსულტაცია, რომ შეეჩვიოს. დიახ, ექიმებისთვისაც საჭიროა, იმიტომ რომ დღეში ამდენი პაციენტის, ანუ ამდენი აზრის, ამდენი მაინც მოსმენა, ბევრ დადებით ენერგიასთან ერთად უარყოფითი ენერგია ძალიან ბევრია, იმიტომ რომ ზოგი რაღაცას ამტკიცებს, ზოგი ბჭყალებში გამწარებულია თავის დაავადებისგან და ითხოვს სამართალს და ამ სამართალს და სხვა გზა ჭირდება და ამის აღიარება ძალიან უჭირთ. ნახეთ, ჩემი აზრის დაფიქსირება მინდა ამასთან დაკავშირებით. მაინც მე იმას არ ვამბობ, რომ ანუ პაციენტი ყოველთვის მართალია, ან როდესაც ვამბობ, რომ კლიენტი ყოველთვის მართალია, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც მივდივართ ექიმთან, ის გააზრებული არის, რომ ექიმი ანუ კარგი ამბისთვისაც მივდივართ ექიმთან, იმიტომ რომ უნდა მიმკურნალოს, ხო? მაგრამ აუცილებელია, რომ ჩვენ, როგორც პაციენტებმა, მოვთოქოთ საკუთარი თავი და მოდით მაშინ ესე ვთქვათ, შევჯერდეთ რაღაცაზე, როგორც ექიმებმა და ესევა პაციენტებმა, იმიტომ რომ ის რამდენიმე თვის განმავლობაში, თუნდაც წლის განმავლობაში უნდა იყოს ჩემი მკურნალი ექიმი და ერთმანეთს უნდა დავეხმაროთ, რომ ალაგდეს ესა თუ ის დაავადება. ასე რომ, ანუ თუნდაც ბჭყალებში კონფლიქტით ან გამწარებულით ან ძალიან ბევრი ან შეიძლება იყოს ამაზე ვერა უბრალოდ დროს დავხარჯავთ, ისევ ერთმანეთის ნევრებს მოუშლით და მკურნალობა არ წავა ისეთი გზით, როგორიც უნდა გვინდოდეს. ასე რომ, ჩემი მოწოდება იქნება, რომ უნდა მოусმინოთ ჩვენს ექიმს, იმიტომ რომ ჩვენზე კარგად ექიმი ჩვენ არ გვიცნობს, მაგრამ ერთმანეთი უნდა გავიცნოთ კარგი კუთხით, რომ მკურნალობა წარმატებით დასრულდეს. ალბათ ეს იქნება. მე ასე გავაკეთებდი ყოველ შემთხვევაში. ანუ კი, ძალიან ხშირად კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ თქვენ სოციალურ გვერდზე ვნახე ძალიან სახალისო ვიდეო რგოლი, სადაც პაციენტი მოდის თქვენთან, ან ბჭყალებში პაციენტი და კითხვას გისმევთ, რომ ანუ არის თუ არა საჭირო გამოკვლევები, ხო? ამ ყველაფერთან დაკავშირებით და ძალიან კარგად და სახალისოდ პასუხობთ იმას, რა თქმა უნდა, ისევ ბჭყალებში, რომ ანუ ძალიან ბევრი რაღაც არის ამისთვის გასაკეთებელი, არა? რა არის გასაკეთებელი ამ ყველაფრისთვის? ზოგს არ უნდა, ხო, ელემენტარულად, რომ ანუ მაგალითად რაღაცა რევმატიული დაავადების ფართო სპექტრია და რევმატიული დაავადების დროს ჩვეულებრივ რუტინულ კვლევაში შედის ის რევმატიული ანალიზები, რომლებიც ანთებაზე მიგვანიშნავს, ეგ არის ეგრეთ წოდებული სისხლის საერთო მთლიანი ბიოქიმია, ცერეაქტიული ცილა, რევმატოიდული ფაქტორი, ანტისტრეპტოლიზინი, მაგრამ მაგის გარდა როგორც კი ექიმი მიდის იმ დასკვნამდე, რომ შეიძლება აქ მხოლოდ რევმატიულის გარდა სისტემური, ანუ შინაგანი ორგანოების დაზიანება იყოს, აი ესეთ შემთხვევაში იმუნოლოგიური ტესტებია. იმუნოლოგიური ტესტის ფონზე შემდგომ იშიფრება იმუნოლოგიური პანელი, რაც ექიმს აძლევს უფლებას და ამის საშუალებას, რომ უფრო მარტივად მიადგეს იმ დაავადების გამოცნობის გზას. ეს არის ცოტათი ძვირადღირებულია და ამიტომაც ასეთ შემთხვევაში ცოტათი იკავებენ თავს ხოლმე, მაგრამ მაინც ხდება რაღაც გზების მოძიება, რომ ესეთი პაციენტები უზრუნველყოფილი იყოს, რომ გაკეთდეს ანალიზები, ეს არის ლაბორატორიული კვლევა. ლაბორატორიული კვლევის გარდა აუცილებლად გვჭირდება დიაგნოსტიკა, რა თქმა უნდა, რენტგენოგრაფია და თუ ვერ დავწმუნდით დაავადების არსებობაში, რა თქმა უნდა, უფრო ღრმა კვლევები, როგორც არის მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფია, კომპიუტერული ტომოგრაფია, კონტრასტის და კონტრასტის გარეშე და ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რევმატიულ დაავადებაში, რომელიც ფართოდ გავრცელებულია და ძალიან ბევრი დაავადების, მხოლოდ დაავადება არ არის, რომელიმე დაავადების სიმპტომი, მაგალითად ოსტეოპოროზი, ძვლის სტრუქტურის დარღვევა, ამისთვის არსებობს ესეთი დექსადენსიტომეტრია, რომელიც არის რენტგენული სხივით და ულტრაბგერითი ასევე დენსიტომეტრია, რომელიც გვიჩვენებს ძვლის სიმკვრივეს. ძვლის სიმკვრივეს, ანუ ძალიან ხშირად გვესმის ხოლმე, რომ სისხლში დ ვიტამინი, კალციუმი, რაც არის მაგალითად იონიზირებული კალციუმი გვაქვს ნორმა,
ნორმა და ხშირ შემთხვევაში პაციენტები თავს არიდებენ დეინსტომეტრიის გადაღებას, იმიტომ რომ არასწორი ინფორმაცია აქვთ. შეიძლება იყოს სისხლში D ვიტამინი და კალციუმი ნორმა, მაგრამ ადამიანის ორგანიზმს, ანუ ძვალს არ შეეძლოს სისხლიდან ძვალში გადატანა აი ამ ნივთიერების და ამისთვისაც არსებობს ეს კვლევა, რომ ზუსტად გავიგოთ ძვალში რამდენი გვაქვს D ვიტამინი და კალციუმი. ეს ძირითადი რუტინული კვლევებია, რაც გვჭირდება. ანუ კი შეიძლება თუ არა მაგალითად ამ დაავადების პრევენცია და როგორ მაგალითად რევმატიული დაავადების პრევენცია, რა თქმა უნდა, შეიძლება. როგორც პირველი ჩართვის დროს ჩვენ ვთქვით, რომ ძირითადი რისკ ფაქტორი მაინც გენეტიკური განწყობა და რთული სისტემური დაავადების დროს, როცა აქვს პაციენტს რთული სისტემური დაავადება შემაერთებელი ქსოვილოვანი, ძირითადად აი ასეთ პაციენტებში მის მომავალ თაობაში გენეტიკური განწყობა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და პირველივე სიმპტომის გაჩენიდან, მაგალითად, სუბფებრილიტეტი, ანუ ტემპერატურა 6-7 საათის შემდგომ, თუ ეს ტემპერატურა სხვადასხვა ორგანოების დაზიანებით არ არის გამოწვეული, ხშირ შემთხვევაში პაციენტი რევმატოლოგთან იგზავნება სისტემური დაავადების გამოსარიცხად. ანუ პრევენცია ეს არის, რომ სახსრის ტკივილის ატკივებისთანავე იგრევე რევმატოლოგს მიმართება, ამას არ ვიძახი. თუ მექანიკური და ფიზიკური ტრავმისგან არის, მაგრამ რაღაცებზე სულ თვალიც არ უნდა დავხუჭოთ, ხო, თვალიც არ უნდა დავხუჭოთ, თუ გენეტიკური განწყობა და თუ მაგალითად გადატანილი ვირუსმა გააღვიძა რა ვირუსები შეიძლება ეს იყოს უფრო კონკრეტულად, რომელიც ზუსტად ამ დაავადებას მაგალითად ძალიან ხშირ შემთხვევაში, როგორც გითხარით, კორონავირუსი ძალიან ხშირ შემთხვევაში არის სქესობრივი გზით გადამცემი ინფექციის ფონზე განვითარებული, რადგან აი ასეთ შემთხვევაში მაგალითად ყველაზე ხშირი რაც ჩვენ მოგმართავს ეს არის ქლამიდია ინდუცირებული ართრიტი, სქესობრივი გზით გადამცემი ინფექციის ფონზე ხდება სახსრის დაზიანება, ეგრეთ წოდებული რეაქტიული ართრიტი, რომლის დროსაც აი ასეთ შემთხვევაში ეს ქლამიდიაც ესეთია, რომ უჯრედ შიგნით შედის და ხშირ შემთხვევაში მისი ეგრეთ წოდებული ჭყალებში დაჭერა ძალიან რთული საქმეა, მაგრამ უსიმპტომოც, მაგრამ არის ისეთი ნიუანსები, რითაც უშუალოდ რევმატოლოგები ხვდებით, რომ გვაქვს საქმე რეაქტიულ ართრიტთან. ამიტომ ამ რეაქტიულ ართრიტსაც თავისი დაკვირვება ჭირდება, იმიტომ რომ ძალიან ხშირად არის, რომ პაციენტი მოდის რეაქტიული ართრიტით და იმ რეაქტიულ ართრიტს მაგალითად ნამკურნალები 2 წლის წინ იმკურნალა დაახლოებით 2-3 ვიზიტზე, შემდგომ არ მოსულა კონსულტაციაზე, იმიტომ რომ ჩივილი არ ქონდა, არის ყურადღებიანი, მაგრამ ჩივილი არ ქონდა და დაახლოებით 3-4 წლის მერე მოსულ შემთხვევაში უკვე მოდის გვერდითი ეფექტები, ეგრეთ წოდებული ხერხემლის დაზიანება ძალიან ხშირია, სპონდილიტი და სპონდილოზი ამისგან წარმოქმნილი. და როგორც კი ჩვენ დაუწყებთ ანამნეზის გამოკითხვას, უკვე გადატანილი ინფექციის ფონზე იყო წამოსული და ამით უფრო გვიან ვილდება, რომ სწორ გზაზე მივიდეთ და დავუწყებთ სწორად დიაგნოზი. ანუ მეორე თემა, რაზეც მინდა რომ ვისაუბროთ, აქვს ძალიან ბევრი სახელი. მეფეების დაავადებასაც ეძახოდნენ, მეორე სამწუხაროდ აღარ მახსოვს, ალბათ თქვენ გამახსოვრებათ, პოდაგრაზე მინდა რომ ვისაუბროთ. იმიტომ რომ მართლა ისეთი რთული სამეფო დაავადება, ხო? და წითელი ნეკრესის ქარი, სწორად, ხო? აი გაგვახსენდა ორივეს და ანუ როგორ უნდა შევამჩნიოთ, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება და რთული რატო არის ეს დაავადება? პოდაგრა, ეგრეთ წოდებული სამეფო დაავადება, ხშირ შემთხვევაში ხაფანგი გურმანებისთვის ესევე ძახით ხოლმე, რადგან პოდაგრა ეს არის რევმატიული დაავადების ერთ-ერთ ჯგუფში შედის, რომელიც ნივთიერებათა ცვლის დარღვევით მიმდინარეობს. ნივთიერებათა ცვლის დარღვევით მიმდინარე, როგორც გვით იყო ოსტეოპოროზი, აი ესეთ ჭრილში არის პოდაგრა, როცა მაგალითად პურინული ცვლის დარღვევაც რო ახსნათ, პურინული ცვლის დარღვევის ერთ-ერთი პროდუქტი არის შარბჯავა და შარბჯავის დაგროვების ფონზე ხდება პოდაგრის შეტევა. შარბჯავას შეიცავს საკვებიც, მაგალითად ცხარე, მწარე, შებოლილი, ძირითადად ლობიო, ალკოჰოლი, ლუდი, მაპროვოცირებელი, იმიტომ რომ შარბჯავა შეიცავს, მაგრამ შეიძლება ადამიანი ადეკვატური რაოდენობით ღებულობდეს აღნიშნული ნივთიერების შემცველ პროდუქტებს, მაგრამ მის თირკმელს არ შეეძლოს ნეიტრალიზება. ამიტომაც პოდაგრის განვითარების ორი გზა, ან ჭარბი რაოდენობით საკვების გზით მიღება და გამომუშავება არასწორი გზით შარბჯავის, ან პირიქით თირკმლის გზით არასწორი გატარება. ამიტომაც ორი ჯგუფად იყოფა და ამიტომაც ძალიან ხშირია
პოდაგრიან პაციენტებში ეგრეთ წოდებული პოდაგრული თირკმელის განვითარება, რომელსაც არასწორი მართვის შემთხვევაში ძალიან სავალალო შედეგამდე მიუყვებით და პოდაგრას რაც შეეხება, რთულად სამართავია განსაკუთრებით ალბათ საქართველოში, იმიტომ რომ ძალიან რთულია ალკოჰოლზე უარისქმა, ძალიან რთულია ჩვენ საკმაოზე უარისქმა. შემიძლია ხმამაღლა თქვა ის, რომ ადამიანს აქვს რაღაცა დაავადება, ხან გასაბრაზებელიც არის, აი ახლა არ ვარ ექიმი, არ მაქვს მაგის არანაირი პრეტენზია, იმიტომ რომ დილეტანტის დონეზე გისმევთ ამ შეკითხვებს და მე ვისმენ პროფესიონალის პასუხს, მაგრამ როდესაც მაქვს რაღაცა დაავადება, დაავადებაზე ანუ შენ არ გაინტერესებს ეს დაავადება როგორც პაციენტს და ანუ ალკოჰოლზე უარს ვერ ამბობ. სწორედ მაგიტომაც გითხარით, რომ აუცილებელია ისეთ გასაბრაზებელი ხო არის ფსიქოლოგის კონსულტაცია, რომ გაიგოს, დაიწყოს რა ჭირს ადამიანს პირველ რიგში უნდა გაიგოს და ამის მართვა ალბათ, ამის მართვა უნდა იცოდეს, როგორ უნდა მართოს, იმიტომ რომ პოდაგრული ართრიტი, ანუ პოდაგრას ინტერმისიული ფორმა ისე ქვია, როცა მაგალითად წელიწადში 2 ან 3ჯერ მეტი შეტევა გვაქვს, მაგრამ როცა უკვე წელიწადში 4-5ჯერ მეტი შეტევა და თქვა დაიწყო კლასიკური სახსრით, ეს არის ტერფის პირველი თითის ანთება, ანუ ჩვეულებრივად ვინც ახლა პოდაგრიანები გვისმენს, ეგრევე მიხვდება, რომ ანუ ნახე თითი, ანუ კი, ანუ სად გვტკივა ამ დროს? ტერფზე, ძირითადად წინა ტერფ ფალანგთაშუა სახსარი, აი ეს ნაწილი ქვია. ამის მოხრა გვიჭირს? შეშუპებულია ჩვეულებრივად. ანუ ეს თვალსაჩინოა ჩვეულებრივად და იწყება სწრაფად. ძირითადად დილის გამთენიოს დილის საათებში ეგრეთ წოდებული ზეწრის სინდრომიც ესე ქვია, იმიტომ რომ პაციენტს ნერვებსაც უშლის და ძალიან მწვავე ხასიათი აქვს, ზეწარსაც კი ვერ იფარებენ აღნიშნულ სახსარზე, ისეთი მწვავე ხასიათის ტკივილია, მაგრამ ის მწვავე ხასიათის ტკივილი სულ მარ ეკრება ადეკვატური მკურნალობის ფონზე. თუ მაგალითად პირველად დაიწყო წინა ტერფ ფალანგთაშუა სახსრით, ანუ ფეხზე. მეორე შეტევის დროს თუ სხილმაჯის სახსარზე გადავიდა, მუხლის სახსარზე გადავიდა, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ვითარდება პოდაგრული ართრიტი, რომელიც ზუსტად ისეთივე მძიმე მიმდინარეობის არის, როგორც ჩვეულებრივი რეუმატიული სისტემური დაავადება. ანუ კი, მაინტერესებს რა გვჭირდება მაგალითად ზოგადად დიაგნოზის დასადასტურებლად და ძალიან მნიშვნელოვანია ასაკი თუ აქვს მაგალითად ამ დაავადებას. თუ ნებისმიერ ასაკში შეიძლება. საუკუნეში ასაკი არც დაავადებას არ აქვს. მით უმეტეს ძიახ თუ ადრე მაგალითად იყო რაღაცა პირობითად თქვა 60 წელს ზემოთ, ნაკლებად კი შეიძლება იყოს მეტი პროცენტულად ესეთ 50 წლის ზემოთ იყოს განსაკუთრებით კარგი სმაჭამა, ვისაც უყვარს ესეთ პაციენტებში, მაგრამ ამასაც ესე ცალსახად ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ მკვეთრად გაახალგაზრდავ და ძირითადად ესეთ შემთხვევაში პირველად მოსულ პაციენტში პირდაპირ კლასიკური სახსარიც როცა არის მარტივი გამოსაცნობია, მაგრამ მინდა გავუსვა ხაზი რას. ძალიან ხშირად პაციენტები მოდიან წინა ტერფ ფალანგთაშუა სახსრის შეშუპებით, ოღონდ არა ტკივილი და იძახიან, რომ გვაქვს პოდაგრა. ხშირ შემთხვევაში 50%-ში ეს პოდაგრა არ არის, იმიტომ რომ ტერფის არასწორი დგომის ფონზე, ეგრეთ წოდებულმა გარდიგარდმო ბრტყელტერფიანობამ ზუსტად ისეთივე დეფორმაცია იცის ტერფის პირველ თითზე, როგორც პოდაგრამ და კლასიკური შემთხვევა, ანუ სოციალურ ქსელში იმდენი ინფორმაცია პოდაგრაზე, რომ უკვე თვითონ დასმული დიაგნოზით მოდიან და ხშირად გვიწევს ხოლმე ჭიდილი, რომ ეს პოდაგრა არის, არ არის, ანუ ესეთ შემთხვევაში ზოგჯერ ტერფის არასწორი დგომის ფონზე ეგრეთ წოდებული ჰალუს ვალგუსი ბუნიონი ქვია, ანუ ესეთი თითი გადადის 4 თითის მხარეს და შუპდება, ხო? შუპდება. ეს ეგრეთ წოდებული მეორადად განვითარებული ბურსიტი, ანუ სასახსრე ჩანთის ანთება, მაგრამ ეს პოდაგრა არ არის. პოდაგრა არის, როცა სისხლში იმატებს შარდმჟავა. პაციენტს ტკივა სახსარი და სახსარი არის შეშვებული. მაგრამ ხაზი მინდა გაუსვა ერთ რაღაცას, რომ დაახლოებით 80%-ში, როცა მწვავე შეტევით მოდის პაციენტი, შარდმჟავა არასდროს ესეთ შემთხვევაში არ არის მომეტებული სისხლში, იმიტომ რომ აღნიშნული შარდმჟავა მარილები დეპონირდება სახსარში, ჩვენ საზღვრავთ სისხლში. როგორც კი პროცესი გაქრონიკულებისკენ მიდის, აღნიშნული შარდმჟავა სახსრიდან გამოდის სისხლში და ასეთ შემთხვევაში უკვე თითოეული მაჩვენებლის ერთი ერთეულის მომეტებაც უკვე არასწორად ვიცოდი ახლა ნახე, ბოდი შეგაწყვეტინეთ, იმიტომ რომ ზუსტად ის ფოტოები, რაც მაქვს ნანახი, პოდაგრა მეგონა. ანუ ვიზუალით თითქმის ერთნაირი, არა, ეს არის ჰალუს ვალგუსი ბუნიონი, ხშირად ესეთ პაციენტებს გვიგზავნის ხოლმე პოდოლოგები, იმიტომ რომ ტერფის არასწორი დგომის ფონზე ხდება საფრჩხილე ფალანგის დაზიანებაც და ფრჩხილის დაზიანებაც და ხშირად აი ეს პოდოლოგები ძალიან ხშირად და სწორად განსაზღვრავენ, სადაც და როგორ უნდა გაუშვენ პაციენტი, იმიტომ რომ იქ პოდაგრა არ არის.
იქ ცოტა ანუ ჩემთან მოსული პაციენტი ასეთ შემთხვევაში თუ ანთებითი მარკერია მომეტებული არ არის, რა თქმა უნდა, მეც აუცილებლად მჭირდება ურთობე ტრავმატოლოგის დახმარება, ეგრეთ წოდებული პლანტოგრაფიის გადაღება, ანუ ტერფის სკანირება, რომ ზუსტად შეირჩევს ეგრეთ წოდებული ღაბაში სუპინატორი, რომ ტერფიც უკვე სწორ პოზიციაში მოხდეს და შემდგომ ეგრეთ წოდებული სილიკონებია, რომელიც აი ამ თითს არ აძლევს მდებარეობის შეცვლის უფლებას. დიახ. ანუ კი რაც ყველაზე მეტად გვაინტერესებს მკურნალობა პოდაგრის რამდენხნიანია, სირთულეს რას წარმოადგენს და ყველაზე მნიშვნელოვანია რა უნდა გაითვალისწინოს და რა უნდა იცოდეს, რა თქმა უნდა პაციენტმა, რომ ანუ მკურნალობაც ესე ვთქვათ მოკლე იყოს. იმას გულისხმობ, რომ კეთილს აიმედო, იმიტომ რომ ყველას ხშირ შემთხვევაში გვაინტერესებს ის, რომ როდის დასრულდება, როდის აღარ დავლევ წამალს და ასე შემდეგ. პოდაგრული ართრიტის შემთხვევაში პოდაგრის პირველი სიმპტომის გაჩენიდან იმ პაციენტებში, რომლებსაც უკვე ქონია, იმიტომ რომ იციან როგორ ვითარდება. პირველი სიმპტომის გაჩენიდან სწრაფად დაწყებული თერაპია ჩვეულებრივად ხდება კეთილსაიმედო მიზეზი, ანუ ასეთ შემთხვევაში სწრაფად ხდება ანთების შემცირება და ანთების შემცირების ფონზე აი ასეთ პაციენტებში პრეპარატებზე და მედიკამენტებზე ყველაზე დიდ როლს თამაშობს დიეტა, იმ საკვების მიუღებლობა, რომელიც პროვოცირებას აძლევს და ძალიან ხშირია პოდაგრიან პაციენტებში, ანუ ინდივიდუალურია, ზოგისთვის პროვოცირებას აძლევს საკვები, ზოგს პროვოცირებას საკვებზე მეტად არაკომფორტული ფეხსაცმელი აძლევს, იმიტომ რომ აღნიშნულ დაზიანებულ სახსარზე ზეწოლის ფონზე უკვე მაპროვოცირებელია შეტევის განვითარების. ანუ ფეხსაცმელი უფრო კონკრეტულად მინდა თქვენ ქუსლიანს გულისხმობთ. ქუსლიანი არა, მოჭერილი ფეხსაცმელი ძირითადად და ესეთი პაციენტები ძირითადად ბოტასს აძლევენ სპორტულად. ყველაზე კარგია სპორტული ფეხსაცმელი. დიახ, ოღონდ ერთი ზომით დიდი. ერთი ზომით დიდი, ანუ რო არ ქონდეს ფეხს რაიმე დისკომფორტი რო არ ქონდეს, დიახ. ანუ კი ბოლოსკენ მინდა წავიდეთ აუცილებლად შევაჯამოთ ანუ ცხოვრების წესის შეცვლასთან დაკავშირებით, ანუ ხშირ შემთხვევაში, როდესაც გადაცემას ვაცრულებთ და ყველა გვეუბნება, რომ ანუ მავნეჩვევებზე უარი უნდა ვთქვათ და ასე შემდეგ და კვებას რაც შეეხება, ანუ ყოველთვის გონია მწვანე ფერის საკვები, ყოველთვის გონია რომ უგემურია და ასე შემდეგ, მაგრამ მაგის გაკეთება ძალიან გემრიელად შეიძლება, ხო? ცხოვრების წესის შეცვლაზე უფრო ცლად რო გითხრათ და თქვენ მთავარი მესიჯი რა არის ამ ანუ როგორც რევმატოლოგიაზე რო ვისაუბრეთ და პოდაგრაზე, იმიტომ რომ მაინც ყოველთვის ვფიქრობ, რომ რაც არ უნდა ექიმა ბევრი ისაუბროს, კი ბატონო, ეს არის ძალიან კარგი, გვაძლევს მეტ ინფორმაციას, მთავარ მესიჯებს, რაზეც უნდა გავამახვილოთ ყურადღება, მაგრამ არიან ურჩი პაციენტებიც, ხო? დავყოთ ეს ყველაფერი და ერთიანობაში მოვაქციოთ. პირველ ეტაპზე მაინც ჯანსაღი ცხოვრების წესი, იმიტომ რომ თუ ჩვენ გავიაზრებთ, რომ სახსარი გვიზიანდება, სახსრის დაზიანების ფონზე უკვე ძვლოვანი სტრუქტურა ზიანდება, სახსარს იცავს კუნთი. კუნთში რაც უფრო მეტად გავაუმჯობესებს სისხლის მოქცევას, ეგრეთ წოდებული სამკურნალო ვარჯიშით, სამკურნალო თერაპიით, ასეთ შემთხვევაში უშუალოდ უკვე დაზიანებულ სახსარს საყრდენს ვუქმნით, რომ ის აღნიშნული დატვირთვა წაიღოს კუნთმა და სახსარმა არ წაიღოს, ანუ ჯანსაღი ცხოვრების წესი. რა თქმა უნდა, სწორი კვება, როცა პაციენტი არის ბაზისურ პრეპარატებზე, საკმაოდ რთულ პრეპარატებზე და პრეპარატები, რომლებიც პერსპექტივაში ცოტა დიდი ხნით გაგრძელდება, წესდარიგით ის პრეპარატი არა მხოლოდ სარგებელს გვაძლევს, გარკვეულ პერიოდში სხვადასხვა ორგანოს გვიზიანებს. ამიტომ თუ ამას გავითავისებთ, მავნეჩვევებზეც, ეგრეთ წოდებულ მავნეჩვევებზეც ვიტყვით უარს, ეს მეორე. და რაც შეეხება სწორი მართვა, სწორი მიმართვიანობა და სწორ დროს მისვლა ექიმთან და ექიმიდანაც სწორი მესიჯების მიღება. თუ ეს ურთიერთობა არ შედგა ექიმსა და პაციენტს შორის, არაფერი არც ჩვენ გამოგვივა და არც პაციენტებს. ამიტომაც პოდაგრიან პაციენტების შემთხვევაში დიეტა მაინც პირველი წამყვანია, რომ პროვოცირება არ მისცეს და რა თქმა უნდა ისევ ჯანსაღი ცხოვრების წესი. ანუ ჩემი აზრით ბოლოს ვიტყვი, ანუ კი რომ ალბათ ჩვენს ალბათ კი არა და ესე არის, რომ ჩვენს ჯანმრთელობაზე წინ არაფერი არ დგას, ხო? და ის რაც გადაცემის მსვლელობისას საუბრობდით იმაზე, რომ აი ალკოჰოლი მთავარი პრობლემა, რაც თქვენ თქვით, ასე ვთქვათ, გამოჯამრთელების და მაგათ მართვის, ხო, დაავადების მართვის, რომ ანუ ადამიანი როდესაც ამბობს, რომ აი დალევაზე უარს ვერ ვამბობ, ყოველთვის ალბათ უნდა მოუწოდოთ და გადაცემაში ყოველთვის ვამბობთ იმას, რომ ჩვენს ჯანმრთელობაზე წინ არაფერი არ დგას და ანუ ალკოჰოლს მერეც დავლებთ, როდესაც გამოვჯანმრთელებით, ოღონდ რა თქმა უნდა ზომის ფარგლებში. მაგრამ მთავარი ჩემი მესიჯი დავამატებ იმას, რომ ანუ ექიმთან
ვიზიტი, დროული ვიზიტი და ექიმთან პირველ რიგში მეგობრობა, იმიტომ რომ რაც თქვენ ჩამოთვალეთ ის რომ თვეების განმავლობაში თუნდაც ერთი წელიც ხო შეიძლება ყოლიათ ერთი და იგივე პაციენტი, ხო? კი, მეგობრობის გარეშე ამას ვერაფერს ვერ ვიზამთ, ასე რომ და მთავარი რაც თქვენი პირველი მესიჯი რაც გაჟღერდა, აუცილებელი არის ის მესამე პირი ფსიქოლოგი, რომელიც როგორც თქვენ ასევე პაციენტს დაგეხმარებათ, ხო? მართვა ალბათ დაავადების უფრო მარტივი იქნება. ანუ კი, რაც შეეხება გადაცემას და მთავარ მესიჯებს, ძალიან დიდი მადლობა, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ პირველ რიგში მეც რაც არ ვიცოდი ძალიან ბევრი რამ და ის ადამიანები, ვისაც ქონდათ და აქვთ ეს დაავადება, ძალიან კარგი ინფორმაცია მიიღეს და ალბათ ამით უფრო მარტივი იქნება ექიმთან დროული ვიზიტი და მკურნალობა. მადლობა ძალიან დიდი. ძალიან დიდი მადლობა, ანუკი, მე წარმატებულ დღეს გისურვებთ. შეგახსენებთ იმპულსის შეკითხვებს რევმატოლოგი ანუკი წეროძე პასუხობდა, ამით კი ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახვალ და მე ჯანმრთელობას გისურვებთ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.